მოგესალმებით. გამარჯობ. წარმოგიდგენთ კავკასიური სახლის შაბათკვირის სკოლის საინფორმაციო გადაცემას შიკრიკ. დღევანდელ გადაცემას წარუძღვებით ჩვენ ინანა ჯავოიანი და ლილიანა ავაკია. წლის 2 ოქტომბერს კავკასიური სახლის შაბათკვირის სკოლის მოსწავლეებისათვის მოიწყო პირველი ექსკურსია მცხეთაში. ბავშვებთან და მასწავლებლებთან ერთად ექსკურსიაზე წამოვიდა კავკასიური სახლის და შაბათკვირის სკოლის დიდი მეგობარი სტუმარი ჰოლანდიიდან იაპ ფიერეტი. მცხეთა საქართველოს პირველი დედაქალაქი იყო. იგი მდინარეების მტკვრისა და არაგვის შესაყარზე აიყო. ეს წმინდა ნინოს სახელობის აუცილებელი ძეგლი. თავდაპირველად ბავშვებმა მოინახულეს ჯვრის მონასტერი. ჯვრის მონასტერი მე-6 საუკუნის ისტორიული ძეგლია. მდებარეობს მცხეთის აღმოსავლეთით, მტკვრისა და არაგვის შესაყართან, კლდოვანი მთის წვერზე. მე-4 საუკუნის 30-იან წლებში ქრისტიანობის მიღების პირველივე წლებიდან ამ ადგილს მეფე მირიან მესამემ ხის ჯვარი აღმართინა. მე-6 საუკუნის მეორე ნახევარში ქართლის ერისთავმა გუარამმა პატარა ეკლესია ააშენა. მონასტერში მოსწავლეებმა იხილეს სარესტავრაციო სამუშაო, რომელიც ახლაც მიმდინარეობს. ჯვარს ტრადიციულად ბევრი ტურისტი სტუმრობს. შაბათკვირის სკოლის გადამღებ ჯგუფის წევრებმა რამოდენიმე მათგანიდან სხვადასხვა ენაზე აიღეს ინტერვიუ. What's your name? What's your name? My name is George. George. ხა დიდი ხნით რა არის? Are you? I'm coming from Germany. Can I touch it back? Will you stay here for a long time? 바우샤비 에모ციურად დატვირთულები და კმაყოფილები დაბრუნდნენ კავკასიურ სახლში. დღევანდელი საინფორმაციო გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. გადაცემას უძღვებოდით ჩვენ იანა ჯავოიანი და ლილიანა ავაკი. გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.